პირველში ეს არის ძალიან დიდი პატივი ყოველთვის, საერთოდ რომ დაგასახელებენ კანდიდატად ასეთ საპატიო პოზიციაზე, ეს უკვე არის ძალიან დიდი პატივი პირადად ჩემთვის. განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო, რომ დავსახელდი რეგიონული მედიის კვოტით. ესეც როგორც პირველმა ჩემთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი. და ნუ რას ვაპირებ, პრობლემები მართლა ბევრი აქვს ქარტიას. მე არ მგონია, რომ რადიკალურად შევძლებ რაღაცების შეცვლას, მაგრამ ვეცდები ყოველ შემთხვევაში მცდელობას არ მოვაკლებ, რომ ის პრობლემები, რაც აქვს ქარტიას, იგივე ცნობადობის კუთხით, იგივე უფრო გახსნილობის კუთხით, მე სხვათა შორის უფრო ინტერესით თქვა, დღეს ვიყავი მოსული, რომ განგვეხილა წესდებაში ცვლილებები, თუმცა მე ვფიქრობ, რომ წესდებაში ცვლილებების გარეშეც შესაძლებელია რაღაც საკითხების გააქტიურება, აი ამ მიმართულებით ვეცდები, რომ ვიმუშაო. Ну, ещё что я чем-то шевитало картис мишеловаши, с чем я гамосрева, чем я формас, им кутхит, что супер гахрес, что интерактивный, как хранитель там мимартебаши, упо как айзардус, ещё свободоба, как картиса. ზოგადად საზოგადოებაში ამისთვის ბევრი რესურსი არსებობს, ბევრი ინსტრუმენტი არსებობს და შესაძლებელია მაქსიმალურად გამოვიყენოთ ეს. ამავე დროს მიმაჩნია, რომ მანეთი უნდა გაფართოვდეს აუცილებლად კარტის საფუძველზე, რომ ან გავლენა იქონოს, უფრო მეტი გავლენა იქონიოს ქართულ მედიაზე, რომ ის უფრო გახდეს უფრო პროფესიული და ისეთი, როგორიც ზოგადად სტანდარტებს შეესაბამება. იმიტომ რომ დიდი სეგმენტი ქართულ მედიაში, დიდი სეგმენტი არ ექვემდებარება თამაშის წესებს, მიღებული თამაშის წესებს. დიდ სეგმენტში, ქართულ მედიის დიდ სეგმენტში თამაშის წესებს ადგენს თქვათ ის ხალხი, ვინც მედიის გარე დგას. ამიტომ ესეც რაღაცნაირად ჩვენი თავთახედის არეალში უნდა იყოს და რაღაცნაირად უნდა რეაგირებდეს ქართლის სამთო ასეთ მოვლენებს. მოულოდნელი იყო ჩემთვის დღეს პირველში ჩემი კანდიდატურის დასახელება და შემდეგ ჩემი კოლეგების მხარდაჭერა და არჩევნებში გამარჯვება, რომ გავხდი საბჭოს წევრი. სიმართლე გითხრათ, ამაზე არ მიფიქრე, თუმცა ფიქრობდი ასევე კანდიდატურის მოხსნაზეც, მაგრამ მე ვიფიქრე, რომ თუ ჩემი კოლეგები ჩათვლიდნენ საჭიროდ, რომ მე უნდა გავსულიყავი და გავხდარიყავი ქარტის საბჭოს წევრი, ამაზე უარი არ უნდა მეთქვა, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ეს ქარტის საბჭო, რომელიც ორი წლის ასულ რაღაც ახლა იწყებს ფეხადგანს, ახლა იწყებს განვითარებას და ვფიქრობ, რომ თუ კი რომელიმე ხელმომწერ ჟურნალისტს გვაქვს შესაძლებობა რაღაცით ჩავერთოთ მის განვითარებაში, ყველა არავინ არ უნდა თქვას ამაზე უარი. ამიტომ მე ზუსტად რაც ვიცი, რომ გავაკეთებ, ეს არის ძალიან პასუხისმგებლობით მოვაკიდები ამ საკითხს, უკვე გვწნობ ამ ძალიან დიდ პასუხისმგებლობას და რაც შემეძლება, გავაკეთებ ყველაფერს იმისთვის, რომ ეს ქარტია კიდე უფრო პოპულარული, კიდე უფრო წარმატებული გახდეს საქართველოსი ყველა ჟურნალისტის. დღეს წამოჭრილ პრობლემებზე, რაც დღეს ისაუბრეს ამ დისკუსიის რეჟიმში, თუ გაქვს რაღაცა კონკრეტული ხედვა, ანუ იგივე თქვა პოპულარობის ახსენება, პოპულარობა და პოპულარობის ხედვა. ხო, რაც შეეხება საბჭოს მსჯელობს, დღეს დისკუსია მიმდინარეობდა საბჭოს წევრების იმ საკითხთან მიმართებაში, რომ შესაძლებელია თუ არა საბჭომ განიხილოს არახელმომწერი ჟურნალისტების მიერ მომზადებული სიუჟეტები თუ სტატიები. მე ვფიქრობ, რომ ეს არის მაინც სადავო საკითხი, ანუ ჩვენ როდესაც გავხდით ამ ქარტის ხელმომწერი ჟურნალისტები, მაშინ ყველამ ერთად შევთანხმდით, რომ ჩვენ გვინდა ეთიკური ჟურნალისტიკის კეთება და ვისაც ეს უნდა ხდება ამ ქარტის ხელმომწერი. ხოლო ვისაც არ უნდა, თავისთავად ის არ ჩაწერს ქარტიას ხელს და შესაბამისად მეც არც პრეტენზია აქვს, რომ იყოს მისი ნამუშევარი, მისი ჟურნალისტური ნამუშევარი ეთიკური. ამიტომ შესაძლებელია გამოიწვიოს ასეთ სხვადასხვაობა, გაუგებრობაც და შესაძლებელია კონფლიქტიც იმან, რომ თუ ეთიკის ქარტიის საბჭოს განიხილავს არახელმომწერი ჟურნალისტების
кейсებს და დაადგენს ანუ თავის პოზიციას გააკეთებს ამ ნამუშევრებზე, მაგრამ მე როგორც რიგითი ჟურნალისტი, როგორც ამ ქართლის ხელმოწერ ჟურნალისტი ვფიქრობ, რომ მაინც შესაძლებელია ალბათ და ვფიქრობ, რომ თუ ამაზე იმსჯელებს ქარტი, ამ მხარს დაუჭერ როგორც ქართლის ხელმოწერი, რომ ქარტის საბჭომ გააკეთოს განცხადება ყველა იმ გახმაურებულ ჟურნალისტურ ნამუშევარზე, რომელიც საზოგადოებისთვის არის საინტერესო, რეზონანსული. ანუ ამ შემთხვევაში კი არ გამოიტანს გადაწყვეტილებას ქარტია, რომ თქვა კონკრეტულმა ჟურნალისტმა დაარღვიან არ დაარღვია ქარტის, რომელიმე მუხლი, უბრალოდ ის იტყვის თავის პოზიციას განცხადებაში, რომელსაც გავრცელებს. შესაძლებელია აი ამ ფორმაზე ვიმსჯელოთ, თუმცა ეს ჯერ დღეს კიდევ იყო დისკუსიის თემა და ალბათ ამაზე კიდევ უნდა ვიმსჯელოთ, კიდევ ბევრი უნდა ვიფიქროთ და მე არ ვფიქრობ, რომ ჩვენ სიახლეების უნდა შეგვეშინდეს, იმიტომ რომ ქარტია ჩვენ მხოლოდ ორი წლის არის და პატარა, ჩემს ეს არ არის თაც სწორი არგუმენტი. არ ვიცი, თუმცა ვფიქრობ მაინც, რომ არის სადავო და დასაფიქრებელი ეს ცვლილებები, რაც უნდა გახორციელდეს. ამ გადახალს არ ამიშვით. და სამის შესაძლებელი.